Hi guys! Kamarčevat vēlas, menatīvēl, tad esam videokši čojām vēlopt inglisur slēngēvs. Slēngi nomēri pirveli es arīs faf. Faf. Rāds nišnās drojas ukmat gātārēbās ārāpris gētēbās. Magalītāt, mēšēmīdz liāptkvā. I didn't work on Friday, I just kept faffing around. Ārāpērī gāmi gētēbījā pārāskēvs, ārmi mūšāvījā pārāskēvs. Es drā ukmat gāvātārē gāvplāngē, mūglēt būsāk mūrovdī. Faffing. Ասեմ է մագալիտատ, we are late, stop faffing, վագույան էպտ, անու մոր չի առապրից կետեպաս, անու ավուչ կարեր, ամե գաղակ էթե, մոգլետ, faff, նիշնավս առապրից կետեպաս, տրոյի սուկմատ գապլանգվաս, դա սլենգի նոմերի օրի, ես արիս kick ass. Kick ass, արիս գամոտքում է սլենգի, ռոմ ասաց չորն վիղանույթ մաշին, նրոտեսաց զվին մեղ ունդա գավամխնեմոտ, ռոմ մաս նամդուլատ գամով է, սակմ է իս ամաս նամդուլատ շեծ լեպս, դա ռոտեսաց մաս ուածլետ մոտիվացիաս. Մագալիտատ թու չոս մեգոբար սակուս ինտերվիու, չոն շեգուծլիա ուտխատ Go and kick some ass, you would do great, անու ծադի դա աչոն է ուելասրա մագարի խար, շեն ավամաս ահությիլեպլատ շեզլեպ մագրատ գամոգիվա, մոգրատ այդ չոն ռովամով տխոմեց, ադի դա ուելաս դե դա ուտիրեու, Don't be scared of him, անու ունու գշինի ամիսի, go and kick his ass, անու ծադի դա աչոն էր ախար, անու ամշում տխոշիք երբ տխոտրոմ դա արդղաս, միտորոմ kick նիշնաս դա արդղմաս, արա ուբրով դու վամխնեմ էպտրոմ ծադի դա աչոն էր ամագարի տիպի խար, kick ass. Ես արիս միսի պիրուելի մնիշնոլովա, մասոք սասավ է մեորը մնիշնոլովա, ռած նիշնավ ծալիան մագարս, ումագրես, կարգս, մագալիտատ, have you heard the new song? It is kick ass. Most մնի ախասիմ գերա ասմ, անու, it is kick ass, անու, ծան մագարիա, ումագրեսիա, kick ass. Դա սլենգի նոմերի սամի, ես արիս shit bricks, ռած նիշնավ սիկ ուդի լամդե շեշնեպա, ծալիան շեշնեպաս, այի գուլի ռոմ գագույսկտեվա, իծրոմ գոշինի է, մագալիթա, oh my gosh, you scare me, I almost shit bricks, խմեր թորարի, ռոգոր շեմաշին է, գամ իծկտա գուլի, այը գարիս shit bricks, մե ու բրոլ թտքույի shit bricks, իմի տոմրում մեկամովի խենեց արսուլի դրո դավտքույի անու ռոգոր շեմաշին է, ախլանդելի սացխեսի դրո իկնեպա two shit bricks, մագալիթատ, I am not ready for the test, I am not prepared for the test, I am shearing bricks. Անու առավար մզատ տես տեստույս, առավար մոմզատ է բուլի դա, իմական կալեպս իսեմ է շինի է. Ան մագալիտատ, it was so dark in the room, I shed bricks. Անու իս սետի սիրնել էի, ոտախշիրով այի ձան մեշինո դա, մական կալեպ դա իսեմ է շինո դա, մողլետ. To shed bricks, արի սլենգի, դա իս նիշ Դա սլենգի նոմերի ոտխի ես արիս սիկ, սիկ ռոգորդ սիտղա, նիշնավս ավատ մկոպովա, սրոմ վիղացարիս ավատ, մագրամ ռոգորդ սլենգս մաս ակս օրի նիշնոլովա դա իս արիս ծոտատի ուծնավորի սլենգի, իկինանգամով դինարերոմ, պիրվելի Համ խմերթո ես ախալի սիմղերարի ծան մագարի, անգիտ է, wow, this iPhone is sick, wow, ես iPhone-ի ծան մագարի է, այի ումագրեսի է, մագրամ թու իտղիտ, yuck, this salad is sick, ուվ, ես սալատի արիս sick, անու, ես ուգ է իմաս նիշնասրոմ, ուվ, ծան ծուդի է, մոգլետ ես սալատա, մոգլետ, sick, ռոգոր սլենգի, նիշնավ ծալիան կարգս, դա ծալիան ծուց, կաչնիատ կարոգորի ինտոնացիտ իտղիտ մաս, դա սլենգի նոմերի խութի, ես արիս rip off, ռած նիշնավս իմ ազը մետիս կատաղտաս վիդրետ կեն էլո դիտ, մագալիտատ, I bought a new bag, new shoes, oh wow, gosh, I got ripped off. Անու վիղի դի ախալի պեղսաց մելեպի ախալի չանտադա, իմ ազը մետի գադավի խադա, վիտրը մոգրատ վելոդիրով ունդա գադամե խադա, անու չյան ռով ուտղիտ խոմ է գավից է իմ դենի գադավի խադեղո, այի ես արիս rip off. Ան մակալիտետ don't go to the shop, don't go to that shop, անու արձախույդ է իմ աղազիաշի, they will rip you off, անու կակցեց ավեն ձալիան բերս գադակաղթե ու ինեպեն, rip off.
და სლენგი ნომერი 6 ეს არის გუს რაც ნიშნავს ინგლისურიდან ქართულად ბატს და ის გამოიყენება სულელ ადამიანზე მაგალითად როგორც ჩვენ ვამბობთ ხოლმე ვინმეს რომ ვეუბნებით ხუმრობით რა სულელი ხარ რა ბატი ხარო ინგლისურადაც შეგიძლიათ უთხრათ ასე you are such a goose რა ბატი ხარ რა სულელი ხარ what a goose რა ბატი ხარ goose ანუ ბატის სულელი და სლენგი ნომერი 7 ეს არის gut gut ნიშნავს კუჭს, ღიბს, მაგრამ ის როგორც სლენგი, ასევე ნიშნავს ინტუიციას. მაგალითად, I had a gut feeling that something was wrong. ანუ რაღაცა ინტუიციურად გრძნობდი, რომ რაღაცა ვერ იყო კარგად. თუ ჩვენ ამ სიტყვას gut გამოვიყენებთ მრავლობითში, როგორც guts, ის მაშინ უკვე ნიშნავს მხნეობას, ძალას, გამბედაობას და ისიც ასევე არის სლენგი. Magalitat, you have to have guts to tell the truth like that. Anu unda kkondes mkhneoba da gambedaoba imis rom aseti simartle tkva. Moklet. Guts, vralobichi, nishnaus gambedaobas, zalas, mamatsobas, rogorc slengi da gut, kholobichi, aseve rogorc slengi, nishnaus rodesats tken ragatsas grznovt intuitsiurat. Da merve slengi es aris gig. Gig ნიშნავს როკის, ჯაზის ან ფოლკლორული მუსიკის წარმოდგენას. მაგალითად, the high school band played a gig downtown. მაგანუ, სკოლის ბენდმა დაუკრა კონცერტი ქალაქის ცენტრში. Gig მუსიკალური წარმოდგენა. და სლენგი ნომერი 9 ეს არის to cram. Cram ნიშნავს ძალიან მაგრად მეცადინეობას, მოკლედ მუხლჩაუხრელად შრომას. ხოლოდ მაშინ, როდესაც გამოცდებიან ტესტები, ან რაიმე მნიშვნელოვანი თარიღი ახლოვდება, თქვენ ცოდნასთან და მეცადინეობასთან დაკავშირებით და მოკლედ იმდენს მეცადინეობთ, რომ ტვინს ასხავთ. ჩვენ რომ ამბობთ ხოლმე, მაგალითად, იმდენი ვიმეცადინე ტვინი დავასხიო, აი ეს არის cram. მაგალითად, მე მქონდა გამოცდა and I only had 3 days, მქონდა მხოლოდ 3 დღე, so I crammed. და მოკლედ იმდენი ვიმეცადინე, რომ ტვინი დავასხი. ანუ ძალიან ბევრი ვიმეცადინე. To cram. ძალიან ბევრი მეცადინეობა. და დღეისათვის ბოლო, მეათე სლენგი ეს არის not my cup of tea. რაც გამოიყენება მაშინ, როდესაც რაღაცაზე გულიერ მიგივიდათ, არ მოგეწონათ, იმიტომ რომ ის თქვენში არის, ანუ აი რაღაც რომ ვერ გაითავისებთ, რაღაცნაირად გული რომ არ მიგივათ. მაგალითად, I don't really like this music. I don't really like this sort of music. It's just not my cup of tea. ანუ აი რა არ მომეწონა ეს მუსიკა, არ არის ჩემი სტილი, არ მიმისდიდა რაღაცნაირად. Not my cup of tea. დღესაც ეს იყო ჩემი მეგობრებო, ის ინგლისური სლენგები, რომელიც მე მიდოდა რომ თქვენთვის გამზიარებინა. იმედი მაქვს რომ ეს ვიდეო მოგეწონათ და თუ მართლა მოგეწონათ, გთხოვთ რომ ვიდეოს ქვეშ რომ არის მოწონების ღილაკი, აი ასეთი თითის ნიშანი, მას დააჭიროთ, ასევე გამოიწეროთ ჩემი არხი, თუ გინდათ რომ სხვა ვიდეოებსაც უყუროთ, ანუ ვიდეოს ქვეშ რომ წერია გამოწერა, აი მას რომ დააწკაპუნოთ, ან subscribe ინგლისურად თუ აწერია და ჩვენ კი შევხვდებით სხვა ვიდეოებში. მომავალ შეხვედრამდე და ყველას წარმატებები ნახვამდის.